ქრისტინა ქუშაშვილი 80 წლისაა. გორში შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. იგი ერთ-ერთია, ვინც შინმოვლის სერვისით სარგებლობს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აგვისტოს ომის შემდეგ გაუმწვავდა. მაშინ მან შვილი დაკარგა. შვილი და მეუბაცა შვილიშვილი ინვალიდი დამრჩა. სამნე ვიყავით ოჯახში. ჩვენ გაქცეულები ვიყავით და ასკოლკა მოხდა იქით. ჩემ შვილს თავში იმ წუთში სულ რაღაც 3 წუთში დაიღუპა და შვილიშვილს ფეხში მოხდა. ფეხი ახლა წაწუხებს. 13 წლის არ იყო მაშინ ჩემი შვილიშვილი, როცა ეგ მოხდა. შინმოვლის სერვისი პაციენტს ძირითადად საავადმყოფოს დატოვების შემდეგ ჭირდება. ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც გორში ბენეფიციარებზე ზრუნავს, კარიტასია. პაციენტი, რომელიც ხდება გამოწერა საავადმყოფოდან, სტაციონარიდან, რჩება სამედიცინო მოვლის მიღმა. და შინმოვლის ჩვენი მისია ზუსტად ამაში, ამ დროს ჩაერთოს პაციენტის მოვლაში. დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და პაციენტისთვის იმას, რომ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა ჯერ ეს ერთი ხდება მომვლელის, რომელიც არის ან ოჯახის წევრი, ან მეზობელი და იმის გარდა ფსიქოლოგიური მხარდაჭერა ხდება აგრეთვე რაღაც ელემენტარული შინმოვლის მეთოდების შესწავლა მათთვის. შინმოვლის სერვისით გორის მასშტაბით სულ 56 ხანდაზმული სარგებლობს. ეს დედაჩემია, საავადმყოფოში მეწვინა, ძიმეთ შეიქმნა, საავადმყოფოდან რომ გამოვიყვანე, ხუთი ნაწოლი ქონდა. ძალიან რთული ნაწოლები ქონდა. კომაში იყო. მარტო ნაწოლები კი არ ქონდა, კომაშიც იყო. არ ვიცი, დღეს საჭმელსაც მიირთმევს, რა თქმა უნდა, ამათი დახმარებით. სერვისის სპეციფიკიდან გამომდინარე, ექთნებისათვის ემოციურად მძიმეა ბენეფიციარებთან მუშაობა. როგორც მომვლელები ამბობენ, ისინი ძალიან ეჩვევიან პაციენტებს. სამ თვეში ერთხელ ფაქტიურად უნდა შეიცვალოს ექთანი, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევა, როდესაც იმდენად მიეჩვევა და უკვე უჭირს სხვაზე გადართვა, რომ თხოვნა ყოფილა, რომ იქნებ დაბრუნდეს ის წინა ექთანი, რომელიც მუშაობდა მასთან. ძალიან გვიყვარს პაციენტები, იმიტომ რომ ისეთი მომართვა აქვთ, ისეთი დამოკიდებულება აქვთ, არ არსებობს, რომ გულგრილი წამოხვიდე პაციენტისგან და თუ რაღაცა ისე ვერ გამოვიდა, როგორც გინდა, რაღაცა თავს გრძნობ ყოველთვის დამნაშავეთ, რომ იქნებ მეტი შემეძლო და ჩემს გამოხო არ მოხდა რაღაცა. შინმოვლის უფასო სერვისის დანერგვა აუცილებელი გახდა, რადგან სადაზღვეო პაკეტი არ ითვალისწინებს მსგავს მომსახურებას და სახლში გაწერილი პაციენტები ფაქტობრივად შესაბამისი მზრუნველობის გარეშე რჩებოდნენ.